კოლიმატორი, რა ვინც არ იცის კოლიმატორი, ეს არის უბრალოდ შუშა, ეს არაფერი გამადიდებელი არ არის, შუშაა. შიგ გაიხედები და წითელ წერტილს აჩვენებს რა, არ ადიდებს. აი ეხლა აი ეგ ზემოდან სატრიალებელი აქვს, რომ თვითონ ის წერტილი უფრო კარგად გამოჩნდეს. აი გაახედეთ თუ შეძლებ, ეს დავკეტო. ცოტა უშნოდ არის, მაგრამ ხო, ნუ რაც არის რა. კოლიმატორიც ზუსტად ეგრე სწორდება, როგორც მექანიკური სამიზნე. ანუ არ უნდა იარაღს 25 მეტრზე გაასწორებთ კოლიმატორს, ანუ ჩათვალეთ რომ მექანიკურია, იმიტომ რომ ეს არაფერს არ მოქმედებს რა. არ ადიდებს, არ აპატაროებს. თვითონ კოლიმატორებს ეს ზემოდან რაც არის. უმატებს სიკაშკაშეს, ეს ვერტიკალურად ამოძრავებს შიგ წერტილს, ეს ჰორიზონტალურად. დაჯდებით და ესე გაასწორებთ. აი რა გითხრათ. მოდი სეფე სიტყვა და დავამთავროთ ეს ამბავი, იარაღი კაია. 7000 ღირს და აი ეხლა იქნება ის სიტყვა, რაცაც მე ვიტყვი, მართლა ღირს.